ფინალის ბოლო ეტაპი ხელში მიჭირავს სამი სიტყვა. ხელში მიჭირავს თითო შეგხვდება თითო და რაც შეიძლება მეტი სიმღერა უნდა წაიმღეროთ ამ სიტყვაზე. ეს სიტყვა რომ შედიოდეს ერთი წუთის განმავლობაში. პირველები არიან ლევანი და თინათი. ლევანი და თინათი იწყებენ. რა ტური ყოფილა? ანუ რაც შეიძლება მეტი სიტყვა. თინათი ფერი და ტურში მოგიგებთ ხო? თქვენი სიტყვა არის სტეფანი. დრო! დრო, დრო, დროზე ჩქარა მე. ერთი. ეს რა ქვია? უიმე! დრო როგორ? დამეხარე. არა, კარგი, ინერვიულე, კიდე. დრო როგორ გავიდა? ორი. გავიდა. დრო რაღაცა იარე. დრო რაღაცა. ტაიმ, ტაიმ. ეს რა ქვია? ხო. აა, ტაიმ ოფ მაი ლაიფ. ოთხი. რაღაცას ვღერის ლევანი. ოს თამიზით. კი ბატონო, მიდი ეგ არ არის, რა. რაღაცა თქვა ანუკა. რო არ ვიფიქრე. რო ყველა დაგაკია მე. არიცდის მართალია, მაგონი ვიფიქრე. მაგონი ვიფიქრის, რო აღარ იცდის, კი ბატონო. კიდე, კიდე, კიდე. ყველას გაგვატიანე. კი ბატონო. კიდე, კიდე. დროზე მოდი, თორემ და და. ამსკელი. რა სწორი პასუხი. ჩვენა მეორეზე ჩვენა ვარ შეუშალოთ დუტა და ეკა ჩვენი იყოს არა რატო ცისფერი ჩვენი არ მოგმატა კაი ცისფერი რო 1 2 3 სიზმარი ნუ ამათ ადვილი და დრიმ არ არის ასტო ადვილი რა იცი სიზმარი არა სიზმარია თუ ცხადია დამწერი მესი კალანდარი ღამის მანება მო მადლობთ ინოლა გურგულია სიზმარი ოღონდ დრიმ come true რაღაცა რო არის არ ვიცი რა არის სიზმრად ნახე სიზმრად სიზმარში მოხვალ როგორ რომელია? ოიცა ბევრია ერთი წუთი ხეთ მოდაძაბეთ თქვენ. ეს ლევა წუწუმია. სიზმარში ძველატრები. სიზმარი ყო სიზმარი ყო. სიზმარი გამარი ყო. სიზმარა და აიმე 4. დუტ თინა, მოკლედ ან თინა და ბატონი ლევანი ან ირაკლი და ანუკა გამოიმარჯვებენ ახლა აი ამის შემდეგ. 1. დამთავრდა ლევა. 2. ზღაპარია უეჭველი. 3. სიმღერა სიმღერა თემი ჩემი ხო აი გეუბნები ვარგისფერი ხო რა სხვადასხვა ფულვა სიმღერებით ვიმღერებ ყველაფერი შეიძლება ვიმღერებ სინგ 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 ნა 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 ორი სინგ ით ბეკ სინგ ით ბეკ ვიმღერებ ყველაფერი შეიძლება ვიმღერებ დედაზე არის ხოლმე ენაზე ვიმღერებ და ამ სიმღერით და კარგად უფერის ანუკა იმღერე რამე თუნდაც უკვე მრავალჯერ ნამღერი იმღერე სიმღერები ამღერდება დედრიგედი ამღერდება ვაიმე როგორ მოიგე მამაშვილა ა მაგრამ